გამარჯობათ მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ თუ როგორ უნდა გააკეთო ვირუსი. პირველ რიგში შევდივართ აი აქ ტექსტ დოკუმენტში, ჯერ ნიუ პროექტ ტექსტ დოკუმენტში და წერაც გინდა, მე ამჯერად მათ მოვატყუებ და დავაწეროთ რა დავაწეროთ? მოდი დავაწეროთ cfg Leon, აი ეს სახელი დავუქროთ original, შესაძლებლობა არა ესე იგი original, აი ესე original container შედით. მერე შევაკლ ესე. What the fuck? აჰა, გამახსენდა. ანუ თქვენ ესე იძახთ, რომ რა არის? არ შვება ტ ხ ტ ტ ხ ტ. ო, what the fuck, შვება. მიცემთ ამ caps lock-ით დაწერ start. თან ყველაზე მაგარი ის არის, რომ შენ კომპიუტერს სრულიადაც რო ჩაგერთო შემთხვევით არაფერს უშვება, აი start. ოღონდ უნდა დაწერო ძალიან ბევრი. ესე ხო დაწერო, ასე მაგალითად. კიდე მინდა ხო? აი ესე. ესე, ესე, ძალიან ბევრს ჩამოვაყოლებთ, რამდენიც გინდათ გახსნას ფაილის სტარტი. იზავთ ამას და ხ-ს მაგივრად დაწერთ bat. ოღონდ პატარას ვაწერთ. ბარ არა, bat. მიცემთ save-ს. შემდეგ გამორთავ და აი თუ არ გერთ შენ კომპიუტერს არაფერს არ შვება, მაგრამ აი კომანდს თავს ჩვეულებრივად რამოდენიმე კომანდი, თორე ძალიან ბევრი დაწერო გატენავს კომპიუტერს და დაერხევა. ნუ ამასაც ყოველ შემთხვევაში ამას ვაფშე ამოავსებს. აი ეს, აი ეს დაეგდება და ვერ დაინახავ და ვერც გამორთავ. და ანუ მის კომპიუტერს ცოტა დაერხევა. ნუ შემდეგ რადგან ესე იფიქრებს რანაირიაო, გაუვაკეთებთ WinRZIP-ს, დააწერ Leon ამასაც original Leon original ნახო Leon original yes. და აი ესე გამოწევ, ჩავდებ ამას. ესე, აი აგდებ, ხო? ჩავდე, ხო? აი რო ჩააგდე, უკვე ის იქნება. და მის შემდეგ უკვე გაკეთებულია. მოდიში ახლა ვერ ვაკეთებ, არ ჩამიგდია, იმიტომ რომ არ მინდა გავაკეთო და delete უნდა მიცეთ ყოველ შემთხვევაში, თორე შეიძლება თქვენი კომპიუტერიც დაავირუსოს. კარგად.